შუადღე მშვიდობის. ჩამობრძღუნილ, ჩამოგლეჯილ ოთახში ვარ. ფარდები გავფინე, ერთი პირი დარჩა ღია თხელი ფარდები. ხო და ეგეც მორჩება და ეგ არის. მანამდე ორად ორი ოთახიღა დარჩა გამოსაწმენდი. ყვავილები დავაბრუნე ხედავთ. დასუფთავებულ, გაცკრიალებული და ჩემმა ბარაქის ხემ გაიღვიძა, ნახეთ. ამას მართლა გაიღვიძა ქვია, იმიტომ რომ თქვენ რო გენახათ მე შემოდგომით როგორი შემოვიტანე. ის შევარდნაძის ვიდეოს უყურე და ისაო ესე გასხალითო და ერთი ღერიღა დარჩა ბოლოს რო გავსხალე. ანუ ვიდეო გაკვეთილის მიხედვით გავსხალე, მაგრამ ნუ რო შევხედე შემეშინდა. რამის ტრუსი კი არ ჩავაცი, ცუდი ტველა იდგა ეს საწყალი. თმები არ შეიმჩნიონ. არა, მთლიანობაში მართლა ანუ რაღაცნაირი დიდი ხე იყო მუხასავით და დამენანა კი, მაგრამ იმ სიტყვების მერე რო თქვა რომ არ დაგენანოთო გასხალითო უფრო უკეთესი იქნებაო. აი მაგით გავაკეთე და მოკლედ შემოვაცალე სულ გარშემო ტოტები და სულ ახალი ამოუვიდა ეხლა და აშკარად სიცოცხლე ისედაც ეგრძნობოდა, მაგრამ აი. ხო და პატარა ცოტა ფოთლები რო აქვს, ეხლა ეს სულ გამწვანდება ის პატარა ტოტები გამოსცი. ცოტა ფოთლები რო აქვს, ძალიან გამიადვილდა გაწმენდა. კაი იყო. აი ეგ რა ყვავილიც მინდა ვის უნდა შემოვიტანო, მაგრამ მოდი მეთქი გამოვწმინდო და მერე. ჯერ ისინი შემოვიტანე. რომ ხალიჩაზე გადავლა გადმოვლით. ახალიდან დავსვრი მეთქი და ისე გამოვწმინდე. მოკლედ, არა, ჯერ გოგოების ოთახში უნდა შევიდე. ხო და ამ ტანსაცმელებსაც 15 წუთის საქმეა, ეგ უკვე საქმეთ აღარ მიმაჩნია, მთავარია იმაზე გავედი ბოლოში. ჰუ. ყავასთან ერთად მინდოდა თქვენთან შემოსვლა. მაგრამ ყავა სერიალთან ერთად დავლიე ცოტა ხნის წინ, შესვენება მოვიწყე. აი ესე. რა მითხარით, წითელი ფერი გიხდებაო? ნეტა ნახოთ ეხლა როგორი მაცვია. და ზოგადად მეც როგორი ვარ. ჰუ! გავიღალე. აი ყველაფერი ზედ ბისვია, ყველაფერი ბისვია ზედ. მაგრამ არა უშავლა. ეხლა ბანოს დრო არის. ნინო მელოდება, რომ უნდა ვაბანაოთ. ნინოს მერე მე და დანარჩენი რაც დარჩა. ნუ ყოველ შემთხვევაში დღეს იმ ფაქტს შევეგუე, რომ დახატვით ვერ ვხატავ. ანუ წუხელი რა მოგივიდა, იცით? რა ვიცი, ალბათ ეგეთი დღეები არის თითზე ჩამოსათვლელი, როდესაც იმ დროს ვიძინებ, ისეთ დროს ვიძინებ, რომ ჯერ იოანეს და ბარბარე რო არ წვანან. მე მგონი ასაკის ბრალია. ვითომ შევედი, სერიალს ჩავრთავ მეთქი, მაგრამ წამოწოლილ მდგომარეობაში სერიალს რო ჩართავ, კი იცით რა მოხდება. ისე დამთავრდა ორი სერია ვერ გავიგე. კარგად კი გამოვიძინე. და დღევანდელ დღეს რა ქვია? აი ესე კარგად გამოძინებული, ენერგიული შევხვდი. საჭირო იყო ეგ. საჭირო. ზოგადად ესე არ ვიცი ხოლმე თავის მოგიჟიანება რა. ფარდები, შუშები, ისინი ჭაღები, ტვრები, სარკეები, რა ვიცი რა და დღეს ყველაფერი გავაკეთე. არა, კაია. ჯერ 5 საათია, 6 დაიწყო და გავედი რა ბოლოში. ყოველ შემთხვევაში ხვალე თავისუფალი დღე მექნება და არაფერი არ დამავალოთ, ხვალე უნდა ვხატო. ზოგადად სამსახურის მერე ხოლმე ის დღეები რო სახლში ვარ, მაინც მიწევს ხოლმე გასვლა ხანსად რა და არ მიყვარს ხოლმე გარეთ გასვლა, როდესაც წესით სახლში უნდა იყო. ხო და აი ეგეთი დღეები მაქვს, რომ არ გავდივარ.. კაი დღე აქაც არ მადგება, მაგრამ არ გავდივარ. აქ მორჩა. გავიდეთ ეხა. ეს ნახეთ რა ყვავილის უნახავი გახდებით ეს. არა უშავ რა. ეგ ისეთი ლამაზი გოგო ხდება ხოლმე რა. მოიცა, ფეხი მოგეღუნათ. თემუს ანბოქსინგი არ გამოგვაპარო, არ გამოგაპარებთ. მთავარია ჩამოვიდეს. ხო ხო ვიცი რასაც ველოდები, მაგრამ ყოველი თემუს ჩამოსვლა რაღაცა სიახლე მგონია ხოლმე და თითქოს რაღაცა უცხო იდება შეგ რაც არ ვიცი და დიდი სიამოვნებით ვაკეთებ ხოლმე მაგას. ესე იგი, ჩემი მტვერსასვეტი არის ძალიან მაგარი, აი უმაგრესი. იოანეო. მაგრამ ის ერთი მინუსი რა აქვს. იმდენად ძლიერია და იმდენად ყველაფრიდან იღებს მტვერს, რომ აი შეიძლება ერთი ოთახი რო დავალაგო, ფილტრი გასაწმენდი ქონდეს, ისეთი ჯანი აღარ ქონდეს. მაშ მაგრამ აი, მაგარია. ძვირფასი. და რო ვალაგებ ხოლმე მაგით, რაღაც ორჯერ მიწევს ჩასვლა. ნაგვის ურნასთან, რომ ფილტრის ბუბკა გაუსუფთავო, გავბერტყო. რაღაცეები მაინცაც არის ხოლმე. აი. ბარემ მეთქი ყველგან, ბარემ ფარდას ავრეცხავ მეთქი და ყველგან ჩამოვიდღვები. რაო ტუპი? დღეს იცი როგორი შეგრძნება მექნება, რომ დავწვევი და დავიძინებ? აი თითქოს გულზე ლოდი არ ადეო. ოი. გამოვწმინდოთ აქაც და თავისუფლები ვართ. ხო, მოჩა. კაქტუსი არ შემოვიტანე, მოკლედ აი იმ ტახტის უკან რაც იდო. ლიმონი ხო ისედაც გავიტანე რამდენიმე ხნის წინ კაქტუსი და ალოე ვერა აქეთ გადმოვიტანე, აქ იყოს ჯერ, რა ვიცი. ხო, იმასაც საღამოს შემოვიტანე. ეხა ისინი უნდა გავასწორო. დამცხა ხალხნო. დამცხა, აი შიგნიდან მაიკა არ უნდა მიცმოდა. დღეს მთელი დღე გამათბობელი გამორთული მაქვს. სეზონი მოუვიდა გაზის ნაკლები გადასახადის, კაია. რაც უფრო ნაკლები, უფრო კაია. თან ეხა მთელი დღე რომ მოძრაობ და რაღაცა რა გინდა და ბავშვები კიდე არ უნდათ რა. სად წახვედით? მეც აქ ვარ. ეს გავასწორო, რომ საბოლოოდ თქვა, რომ всё, ქალი ვარ მეთქი და ფარდების დაუთოება არ მეზარება, იმიტომ რომ ეგ სერიალთან ერთად უნდა გავაკეთო. ასე რომ აი ესე. ხო, ის სურათი არ დამიკიდია და არ ვიცი სად დავკიდო. აქ არ მინდა დავკიდო, იმიტომ რომ აქ არის გიფსო. და არც თუ ისე მყარია გიფსო მძიმე ნივთების დასაკიდად. ვფიქრობ აქ. მოკლედ. აი ხო იცი პატარა დეტალები რო გაქვს გასაკეთებელი და იყოს რა. აი მანდა ვარ, სურათზე უკვე მანდა ვარ. ეხლა მაგას შევატანინებ ნინო შიგნით რომ არ დაიმტვეროს. ნინო! გარეთ რო სურათი გამოიტანე წეღან, ისევ იქ შეიტანე რა, თორემ მტვერი დაუვა. ხილად. შეიძლება დავკიდო კიდეც რა, უბრალოდ მომართლა აღარ მინდა ეხლა რომ ის უნდა მოვიტანო, რა ქვია იმას. დრელი, შრუპავოი რაღაცა, მაგით უნდა გავუკეთო. რა კიდე დაბლა უნდა იყაროს, ვაიმე აღარ მინდა. აღარ მინდა ისა, რამის გამოყენება. მოდი ბარემ ხარჯი ესენი არ გამიბერტყია ეს გადასაფარებლები და ესენიც გავბერტყო. მერე გადავაფაროთ.. ორ წამში მოვალ. ორ წამში. ორ წამში. შევიტანე? რვა იმენი რვა მომიტანე. ყაპანი გამჭვირვალე. გავიტანე და ერთი ცალი დაბლა წყვიტე. დაბლა გავისროლე. აი იმის შეკერვა მინდა ამის ზომაზე და მეზარება, რამდენჯერაც ამოვიტანე საკერავი მანქანა, იმდენჯერ დამავიწყდა და სამისოთ კიდე, მაგრამ მეზარება რა. ასე რომ იყოს ეს. დღეს ცოტა მეტი მომივიდა ჭამა. ჩემი შემწვარი კარტოფილი ვჭამე. მერე აი ეს პური შევჭამე. რა ჟამ რომ მოიტანა. აი დიდი ყუა კამპოტთან ერთად. ასე რომ დღეს დასჯილი ვარ, საკუთარ თავს დავსჯი. სულ ღორო-ღორო ვეძახი. აი ესე. ღმერთო, მგონია რომ აბლაბუდებში ვარ გახვეული და ზედ ობობები დამდიან. აჰა, ესეც ესე. აა, ესე არ ჯობია. ჰა, ეხა უფრო რო დასვენებული ვარ. ბარბარე დაქალებშია. სკოლში გავიდა. ივანე ხაზვაზეა. ნინო სახლში მყავს. მე და ნინო ვართ სახლში პრინციპში. ლაშაც გავაიღა. აბანოში შეგვასწრო ლაშამ. თორე ეხა ნინოს უნდა ვხეხავდე. და რაც უფრო მალე, მეც მალე მეშველება. აჰა. ესე არა ჯობია, აჰა. დამეთანხმეთ, რომ ესე ჯობია. არა, უშორე ეს დაღლა. ძვირფასი დაღლა ეს. ტანსაცმელი რა აიღო ერთი ვნახო. არ გადაცვირიეთ რა. პირსაწმენდი. აი მე თხელი ხალ ისინი შევყარე, ფარდები შევყარე, ეს გარეცხილი მქონდა, აღარ შევ გარეთა ოთახისა და არის ბადესავით რა და ზოგადად ეგეთი რაღაცა ხო უფრო აქაფებს. არასოდეს ეგეთი რამე არ მომსვლია, ეტყობა. მეტი სარეცხის ის ვიყავი მწვრთნელი და უჯრიდან ქაფის მესროლდა სარეცხის მანქანა, ვიდექი და აი ეს მე ის დავუფინე გასარეცხი პირსაწმენდი, რომ იმაზე დავიდა, რომ ქვეშ არ შევიდეს მე. ეგეთი რამე არ მომსვლია. ვერ მოვტვინე ის ხო უყავი სარეცხის და მათეთრებელსაც ვხმარობ ხოლმე და ზოგადად ალაფრანი ძალიან ქაფდება ხოლმე მაგ. აი მე რო გენახათ იქ რა ხდებოდა. ეს რატო ისე შეუხვევია? ეს პირსაწმენდი ერთი, ეს გასარეცხებში ჩაიტანეს. მაიკა და ესა და ტრუციკი. ესე ეს ნასკები აქ იყოს. და ზედაც ჩასაცმელი არ უნდა? მარტო შიდა ჩასაცმელები ვაუღიე. აბა, გამოვაბძვრუნოთ შარვალი და ზედა. ესეც ესე. ნინოს მზათა. ეხა ჩემი. აი იმ პერიოდში ძალიან მაწუხებს ხოლმე კალგოტკა. და უკვე პიკზე ვარ ხოლმე და ამიტომ კალგოტკას მოვაშორებ ხოლმე ჩემი იმიდან. ტანსაცმელებიდან როგორ აჭაყავს მზე, ფარდა რო არა. ხო და მე მგონი ეგ პროცესი დაიწყო რა. ეგრე, აი ეგ არის ეს თხელი ამას ჩავიცმევ. გუშინ წუხამდელ გარეცხილს. ესე. და გეტრებს ჩავიცმევ მაღალ ყელიანს. კალგოტკას. მე აი ეს ვინ აიღო? აი ივანემ აიღო ხუნდი და როგორ აგდია ეს? აჰა, მორჩა. ესეც ესე. ესეც საქმე დამთავრებულია. ესეც დამთავრებულია დღის ქალობა. მშვენივრად მორჩენილია და ალბათ მართლა დავემოწმებით, რომ აი ეს დაღლა ბოლოში რო გახვალ უკვე და მიხვდები, რომ ვსიო დამთავრდა, ეს დაღლა ყველაზე კაია. სათვალე მაქვს უნტურიანი, ვერ აგღირავ. გუშინ როგორ მშვენივრად ვგრძნობდი თავს, დაბანილი გასუფთავებული გადის. ეხლა ნახეთ რას ვგავარ. ეხლა ველოდებით რიგს აბანოში. ხო, სხვათა შორის ისა. წინაზე შამპუნი რო ვიყიდე, Head and Shoulders-ი ვიყიდე და დიდი ბანკაა და 20 თუ 22 ლარი აი ესე მივეცი და შემდგომ ვუყიდო ბარბარეს. ხო და რო დავტესტე, მე მგონი ის 20 ლარიანი კი არა, ის ბარბარესი უფრო კარგად მბანს. ნუ რა იცი, ხან იმას ვიხმართ, ხან ამას ბარბარეც და მეც. ადრე Head and Shoulders-ი რო იყო იმის გახსოვს? არ ვიცი თუ სწორად ვამბობ, სახელი და გვარს ამ შამპუნისას. მაგაზი არ გაუმეკიდოთ, იმიტომ რომ არ შემედაოთ. მე ხო უცხო ენების მგელი ვარ, როგორც მათემატიკის, ციფრების და ასე შემდეგ. მიატნის? რაღაც ეგეთი რო იყო, მენთოლის ეგეთი რო იყო და თავს რო გიციებდა. ერთხელ მაგით რო დავიფანე, მე მეგონა რომ ცუდად ვიყავი. მართლა ვამბობ. უფ. კომპიუტერი მელოდება აქ. რო ამოვალ დაბანილი, შექაქანებული, ცოტა ხანი გავითიშები მაგასთან ერთად. მერე უთო. ანუ ისეთი საქმე დამრჩა, რომ უკვე მერე რა, მერე. დაბლად შესვლა აღარ მინდა. სახლის საქმე. მაგრამ დღეს ვინც ჩემს დაწმენდილ შუშებს მიეკარება ხალხო, დავხოცავ. მაგ დროს უკონტროლო ხდები. ნინო მიცის ხოლმე ვიღაცა რო დაიძახებს ღამე ლამპიონები, რა ვიცი რატო არ ანთია თუ ხან ანთია ხან არ ანთია და შუშასთან მივახმებ და ესე გაიხედება და ამასაც ხომ იადებს. მერე შუბლსაც ადებს, მსხვილსაც ადებს, ნიკაპსაც ადებს, ზედ მიატყლარწება ხოლმე და ისე იყურება და სახე ახატია ხოლმე ეგრე. აი იმ კუთხეში სადამდეც იცვდება ძირითადად. ხო, წაველი ახლა დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. ბალღი მყავ გასახიხი. აბა ჰიდა აბა ჰო.